ცხოვრებისეული მაგალითი. მუშაობთ ადამიანებთან, აბანდებთ თქვენს დროს ამ ადამიანების განვითარებაში, ეს ადამიანები სწავლობენ, ხდებიან უკეთესები და ერთ მშვენიერ დღეს მოდიან და გეუბნებიან, რომ გადაწყვიტეს დატოვონ თქვენი კომპანია. ნუ რა რეაქცია გვაქვთ ამ შემთხვევაში? ნუ ცოტა გულგატეხილობის, ცოტა წყენის, ეს ჩვეულებრივი ადამიანური რეაქციაა, მაგრამ აი ასე იფიქრეთ. წარმოიდგინეთ, რომ თქვენ გაზარდეთ ბრწყინვალე ადამიანები, რომლებიც რამოდენიმე წლის განმავლობაში მუშაობდნენ თქვენი კომპანიის გასაუმჯობესებლად. შემოქონდათ თქვენს კომპანიაში ცოდნა, სახსრები, აღტკინება, შემართება, ენერგია და თქვენი კომპანიაც გაიზარდა. თქვენც გაიზარდეთ ამ ადამიანებთან და ერთ მშვენიერ დღეს გადაწყვიტეს ამ ადამიანებმა წასვლა, რათა გააგრძელონ თავიანთი ზრდა. ხომ ჯობია ასე, ვიდრე ყავდეთ ადამიანები, რომლებიც არიან უარყოფითები, არ შემოაქვთ არც ენერგია, არც სწავლობენ, არც არაფერს არ მატებენ ჩვენს ცხოვრებას და არ აუმჯობესებენ თქვენს ცხოვრებას და კომპანიას და რჩებიან. ის ჯობს ყავდეს ბრწყინვალე ადამიანები გვერდით და წავიდნენ ერთ მშვენიერ დღეს და გააგრძელონ წინსვლა, ვიდრე ყავდეს ცუდი ადამიანები, რომლებიც დარჩებიან თქვენთან. თქვენ რას ფიქრობთ?